ვაგრძელებთ გამოშვებას. რუსთავში მაღალსართულიან საცხოვრებელ კორპუსებში ლიფტების სრული მოდერნიზაციის პროექტი გრძელდება. პირველ ეტაპზე ახალი ლიფტი 109 მისამართზე დამონტაჟდება. აქტიური სამუშაო პროცესი ამ დროისთვის 30 ლოკაციაზე მიმდინარეობს. ჯამში 2025 წელს ახალი ლიფტი რუსთავში 182 მისამართზე მოეწყობა. ჩვენი გუნდის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად რჩება რუსთავში ამორტიზირებული ლიფტების ახალი თანამედროვე უსაფრთხო ლიფტებით ჩანაცვლება. პრემიერის მხარდაჭერით ჩვენ ვაგრძელებთ პროექტს, რომელიც დღეს მიმდინარეობს რამდენიმე მისამართზე. აქტიურად მიდის სამუშაოები, რომ ეს მთავარი გამოწვევა ჩვენი ქალაქისთვის იყოს დაძლეული. მიმდინარე ტენდერის ფარგლებში ქალაქში მიმდინარეობს 109 ლიფტის რეაბილიტაციის პროცესი. ამ წუთას ქალაქში 30 ლოკაციაზე უკვე გაშლილია სამუშაოები და ხდება ძველი ლიფტის დემონტაჟი, ახლით ჩანაცვლება. რაც შეეხება წლის ბოლომდე, ქალაქი გეგმავს დაახლოებით 180 ლიფტამდე სრულ რეაბილიტაციას.